მშვიდობა თქვენ და ჩემო ძვირფასებო. აი, საბადურის ტყეში ვარ. ამოვედი ვისვენებ ჩემო ძვირფასებო. ხო და მომივიდა ესეთი რა ვიცი, ხო არ მოვაწყოთ ხოლმე ტურები. სანამ ძალიან არ ჩამოთავს მე, რა თქმა უნდა ძალიან ახლობლებს ვეუბნები რა. რაღაც საოცარი განწყობაა. რაღაცეები კეთდება. ისე გადავრთავ. კეთდება აქ რაღაც ძალიან ბევრი ხალხია გამოსული, ჩემო ძვირფასებო. ზოგი სოკოს კრიფავს, ზოგი ოჯახებით არის. აქ ავტომობილების სადგომი რაღაცეები კეთდება და ძალიან მაგარია რა. გზაც არაჩვეულებრივია. მომეწონა. ესე კაი ხანი არ ყოფილვარ. კაი ხანი რა, ცხონებული რაც თამაზი გარდაიცვალა ნიჭიაური, აღარ მიწევდა გული აქეთ და აღარ ყოფილვარ, მაგრამ წამოვედი. აი ჩემო ძვირფასებო, ნახე რა კარგად არის ყველაფერი გაკეთებული და რა ვიცი. იქით მანქანების სადგომია. ხო და წამოვიდეთ ხოლმე შაბათ-კვირას. იმიტომ რომ ერთი სული გვაქვს რაღაცა სახლში შევიყუჟოთ, ამ ინტერნეტში შემოვძრეთ, ამ ბუნებას დავშორდით. ნახეთ ადამიანებო, რამდენი ხალხია. ძალიან გამიხარდა, თან სულ ქართველობაა. კაცო, ყველა შემოელოს ჩემი თავი, ყველა ერთს ტურისტები არ გეგონოთ. ოჯახებით არიან ამოსულები და რა ვიცი რა, აი ნამდვილად არ მოველოდებოდი ამას და ძალიან გახარებული ვარ. ხო და ეხლა ჩემიანები ვინც ხართ? ყველა ჩემიანი ხართ, კაცო, თქვენ შემოგევლოთ ჩემი თავი, მაგრამ ძალიან ახლობლების გასაგებად ვიძახი. რაღაცა შაბათი კვირა იმას ავქნათ. აგე რა, ჩემი მანქანა. ერთ შვიდი კაცი ეტევა ჩემ ავტომობილში. ჩემო ძვირფასებო. თქვენც რაღაცა გეყოლებათ და იმას ვქნათ რა. დამიჯერეთ რა. და რაღაცა ეს ტრადიცია დავაარსოთ რა. აუ ძალიან მაგარია. აქ პოეზიის საღამოს გაკეთება შეიძლება, ნუ საღამო არა, მაგრამ ყოველ შემთხვევისთვის ძალიან ბევრი რამე შეიძლება. უამრავი ხალხია ხალხო. აი ბავშვები როგორ თამაშობენ. შეხედეთ. მოკლედ არ ვიცი რა. მე ხა ჩავალ სოკოს გადავხედავ. სოკო უფრო დილით, მაგრამ მაინც იმას ვიზამ. ხო და რა ვიცი, ვინც სურნელი იქნებით, იქნება რაღაცა ვქნათ რა და ამოვიდეთ რა. თვეში ერთხელ მაინც ამოვიდეთ. ყოველ შაბათ-კვირას თუ ვერ ამოვალთ რა და დავანებოთ ამ ინტერნეტს და იმას თავი. ბავშვები, შვილიშვილები, შვილები, რავი, მეგობრები წამოვიყვანოთ და რა ვიცი, აბა ღმერთით ვიყოთ, აბა ჩემო ძვირფასებო. ღმერთით ვიყოთ და ნუ აი ტურისტები ჩემოგვიერთდნენ. ამინდი არაჩვეულებრივი, გზა არაჩვეულებრივი, აი ჰამაკები აქვთ, ხედავ გაქ. აბა ღმერთით იყავით ჩემო ძვირფასებო და დაფიქრდით რა, რაც გითხარით. ჩემო კარგებო, დაფიქრდით, არ იქნება ურიგეო, რომ ყოველ შაბათს ან კვირას რო გამოვიდეთ რა. დამიჯერეთ რა. აბა გკოცნით ბევრს, იხარეთ და იბედნიერეთ.